ამ არაჩვეულებრივ მოგზაურობაში ჩვენთან ერთად ლიკა ევგენიძეც არის და ჩვენ გადავწყვეტით რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ სხვადასხვა ძალიან ბევრი რამ აქვს ლიკას მოსაყოლი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია მისი სატელევიზიო ინტერვიუ არ მინახავს და შესაბამისად ამ შანსს ხელიდან ვერ გავუშვებდი პირველ რიგში. შევთანხმდები ხო? გამარჯობა. მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხარ ამ არაჩვეულებრივ გარემოში. განსაკუთრებით კახეთში რომ ვართ და შემოდგომაზე. კი, როდესაც ყველაფერი რაღაც ძალიან ბევრი ფერი მოდის, ეს შემოდგომის სურნელი მოდის და რაღაცა გაბედნიერებს. კიდევ თველი და საოცარი საჭმელი, სასმელი და სილამაზე. შვენიერი და არაჩვეულებრივი ადამიანები, რომელთან ერთადაც დღეს ვართ ჩვენ კახეთში და ამჯერად ბადაგონის ქარხნის ტერიტორიაზე ვიმყოფებით. ლიკა, მოდი დავიწყოთ საუბარი შენი ამერიკული ცხოვრებით. მე მგონია რომ ძალიან რთულია ადამიანისთვის მიიღოს ასეთი რადიკალური გადაწყვეტილება, წავიდეს საცხოვრებლად სრულიად უცხო გარემოში, რომ მიდიხარ და რო არ იცი რა გელოდება. ალბათ რაღაცა შიშის მომენტიც არის, ცოტა რისკიც არის. კი, განსაკუთრებით რთული. ორი ბავშვით. განსაკუთრებით ორი ბავშვით. რთული იყო? ყოველთვის რთულია ჩემთვის საქართველოს გარეთ ყოფნა. ანუ იმას კი არ ვამბობ, რომ არ მომწონს მოგზაურობა და ასე შემდეგ, მაგრამ აი ასე გასაცხოვრებლად სხვაგან გადასვლა მიჭირს, იმიტომ რომ ეს ნოსტალგია მაქვს ხოლმე ძალიან ძლიერი. აი ისე მენატრება ხოლმე აქაურობა, მენატრებიან ადამიანები, ოჯახის წევრები, მეგობრები, ანუ აი ყველაფერი მენატრება და მიჭირს ძალიან სტუდენტობაც არ მაქვს საქართველოში გატარებული და მაშინაც მიჭირდა და მერეც გამიჭირდა ძალიან. ჩამოხვედი და უკვე აქტიურად დაიწყე მუშაობა. ხო, გავაგრძელე ასე ვთქვათ. გააგრძელე, ხო, ეს რაღაცა წყვეტა თითქოს არც ყოფილა, ხო? ტელევიზიაზე მინდა გკითხო. ტელევიზია რას გაძლევს შენ? ეს არის რაღაც თვით გამოხატვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება, თვით რეალიზაციის საშუალება. თუ რა არის შენთვის ტელევიზია? იცი რა, ტელევიზიამ ძალიან ბევრი მომცა, იმიტომ რომ ეს იყო ჩემი პირველი სამსახური. მე მოსკოვში რო სწავლობდი სამსახიობოზე, შემდეგ რომ დამთავრდა ეს ყოფილი, გადმოვედი თბილისში და ძალიან მალევე მივიღე შემოთავაზება ტელევიზიაში. თავიდან ძალიან დიდი გამოწვევა იყო ჩემთვის, იმიტომ რომ არასდროს მიფიქრია, აი თქვათ როგორც შენ ასე არ იყო ჩემთვის, შენ იცოდი რომ გინდა და ჟურნალისტობა და ტელევიზია და ასე შემდეგ. ჩემთვის არ იყო, არასდროს მიფიქრია, რომ აი მინდა რომ ტელევიზიაში ვიყო. და ეს რომ მივიღე თავიდან მიფიქრე რომ აი რატო თქვათ რა მინდა, არ მინდა, მაგრამ აი ამის კი ვიყავი ნამდვილად ამ, მაგრამ მაშინ გამემართლა რომ ძალიან კარგი ადამიანების ჯგუფი შეიკრა და მათთან ერთად მოვხვდი და მოიწამლე ტელევიზია. კი, ან მართლა ის პერიოდი მახსოვს, აი სანამ წავიდოდი საქართველოდან, აი მართლა ამ ცხოვრებით ვცხოვრობდი და იმდენად ბევრი განსხვავებული ადამიანი გავიცანი, იმდენ განსხვავებულ რაღაცა თემას შევეხე, რასაც სხვანაირად გადაკვეთა ამასთან არ მექნებოდა. და ეს იყო ძალიან საინტერესო ჩემთვის. გამოცდილება, რა თქმა უნდა, აი პირდაპირ ეთერი კიდე სხვა გამოცდილებას გაძლევს რა, ეს რაღაცა რომ პირდაპირ ეთერი გვირჩევნია, ხო? გვირჩევნია ბევრად, კი, მე და შენ ამაზე ვისაუბრეთ უკვე და აი ეს რაღაცა ადრენალინიც აქვს, ეს ეიფორიაც აქვს და ხო ეს ხო რაღაცა სხვანაირად იწამლებ მართლა ამით და რო დავბრუნდი მაშინვე დავბრუნდი ისევ ტელევიზიას და მაგრამ არ არის ეს მხოლოდ ერთი საქმე, რასაც ვაკეთებ, სხვა ხო და ძალიან კარგი შენ თვითონ მიდიხარ იმ მიმართულებით, რაზეც მინდა ვისაუბრო. მსახიობობა ახსენე. კი. პირველადი პროფესია მოდი ასე ვთქვა, თითქოს რომ შემდეგ რაღაც გარკვეული პერიოდის გამო, თუნდაც ტელევიზიის გამო დაივიწყე, მაგრამ ახლა ისევ შემოვიდა ეს პროფესია შესაძლოა. სხვადასხვა შენ ხო იცი როგორ არის ხოლმე ტელევიზიაში, რო ხარ იმდენად მოცული ხარ ამეთი, რომ ძალიან რთულია ზოგჯერ, რომ აი გარღვევა მოაწყო და წახვიდე სადღაც სხვაგან, იმიტომ რომ აი რაღაცნაირად შთანთქავს შენ ცხოვრებას ეს რა. ცუდად არა, მაგრამ მოცული ხარ ამით რა. სხვა სამყაროს სულ ამბობ, აი შიგნით როგორც საუბრობენ, ხო რაღაცა ტერმინოლოგიაც სხვა. ჩვენი გვაქვს და სხვა შეიძლება ვერც მიხვდეს ამას. მაგრამ კი, აი რაღაცნაირად ეს სახეობას დაბრუნდა ჩემს ცხოვრებაში ეხლა, ამაზეც ბევრი ვიფიქრე, მინდოდა თუ არა, იმიტომ რომ იმდენად იცი რა არის პრაქტიკას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ყველაფერში. განსაკუთრებით მსახიობობაში, როგორც ტელევიზიაში, ხო რაღაცნაირად რო არ დაბლაგდეს, უნდა მუშაობდე. და ჩემთვის ძალიან დიდი წყვეტა იყო ბოლოს მე სცენაზე რო ვიყავი და რო ვთქვა სპექტაკლი ვითამაში, ვიყავი 22 წლის და იმის მერე არანაირი შეხება ამასთან არ მქონია და აი ბოლოს მივიღე შემოთავაზება სოხუმის თეატრში იდგმება ძალიან საინტერესო პიესა, ჩიკამაცუს პიესა იაპონური შეყვარებულების თვითმკვლელობა ციურ ბადათა კუნძულზე, ასე ითარგმნება ქართულად. და მიშა მრევლიშვილი დგავს და ეს მიშა შემომეხმენა მითხარო აი ძალიან მინდა რომ ძალიან საინტერესო როლი არის იქ და ითამაშო და
დიდხანს ვიყავი უარზე. რომ აი რაღაცნაირად არ ვიყავი დარწმუნებული მე ამას შევძლებ თუ არა და მახსოვს რომ პირველ მითხარ რომ აი რეპეტიციაზე მოდი და აი ნახე და რეპეტიციაზე წავედი იმ мотивაციით რომ აი მივალ და მე ვიტყვი რომ არ მინდა და რომ დავიწყე უკვე ამ როლის კითხვა იმდენად მომეწონა და რაღაცნაირად ეს გამიცოცხლა ეს ძველი მოგონებები რომ რაღაც მომინდა და დავთანხმდი და ეხლა არის პროცესში ეს ყველაფერი. რისკიანი ხარ? თუ უფრო ფრთხილი და რაღაცა შეიძლება უკან დაიხიო. არა, რისკიანი ვარ ნამდვილად და არა მარტო თქვათ პროფესიულ რაღაცა ყველანაირად ცხოვრებაში ზოგადად. დინების საწინააღმდეგოდ ცურვა ყოველთვის უფრო მიყვარდა და ახლაც ასეა. თუმცა უფრო რთულია. უფრო რთული არის, მაგრამ ის მომენტი არ მაქვს, რომ ხო ვფიქრობ, რომ ეს რთულია და ამიტომ ამ გზას ავირჩევან რაღაც და თავისთავად ხდება ასე. თანამედროვე ხელოვნება, შენი ინტერესის ერთ-ერთი სფერო და სწორედ ალბათ ამ მიზანს ემსახურება ის რის სათავეშიც ხარ შენ და უტა ბექაია და ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს უყურით თავს, ხო ამას? კი, მე და უტა სხვათა შორის ორივე ვცხოვრობთ ნიუ-იორკში, ვიცნობთ ერთმანეთს, მაგრამ გადავიკვეთეთ უკვე თბილისში, როდესაც მეც დაუბრუნდი საცხოვრებლად აქ და უტაც და უტათან 90 წლების მერე ცხოვრობდა ნიუ-იორკში და ისიც დაბრუნდა. გადავიკვეთეთ და გავაკეთეთ ასეთი პროექტი, რომელსაც ქვია მელანქოლია costume project. კოსტიუმებს ვქმნით და ვქმნით პერფორმანსებს და ვთავაზობთ სხვადასხვა თქვათ ივენთებზე, ღონისძიებებზე, რაღაცა სხვადასხვა ფესტივალებზე და ასე შემდეგ. აი სტამბაში ეხლა იხსნება მალე ჩვენი შოურუმი და ასე ვთქვათ სამუშაო ადგილიც, სადაც აი თან ვმუშაობთ და თან გვექნება ეს ყველაფერი სახეზე ესე წარმოდგენილი, რომ შეგიძლია მოხვიდე, მოიზომო, ნახო კატალოგი და ასე შემდეგ და რა ვიცი, საინტერესო რაღაცებს ვაპირებთ. ხო, საინტერესო პროექტი ჩანს და მუშაობის პროცესიც საინტერესოა. სამყარო გვაქვს, ხო, ეს რაღაცა გიჟური ქუდებით, კოსტიუმებით და ასე შემდეგ. ხო, და აი ამ ზღაპრული სამყაროს მიღმა და აი ამ რაღაც დატვირთული ყოველდღიური გრაფიკის მიღმა ხატვა შენ ცხოვრებაში რა როლი მაყურებელმა ალბათ იცის რომ ლიკა ძალიან კარგად ხატავს. მე ვხატავდი ბავშვობაში, კი ვხატავდი, ვსწავლობდი ფერწერაზე. მე წავედი უკვე და ჩავაბარი სამსახიობოს, მაგრამ ცოტა ხანი ვსწავლობდი ფერწერაზე და სამწუხაროდ დრო იშვიათად ვრჩება ამისთვის დღეს, იმიტომ რომ იმდენ რაღაცას ვარ მოკიდებული ერთად, რომ მიჭირს ხოლმე რაღაცა თან ბავშვები და ყველაფერს რო გინდა რომ გადაუნაწილო რა, საკმარისი დრო და რთულია, შენც კი იცი რა არის, რომ შვილი როცა ყავს, რამდენი დრო უნდა და ნუ ორს განსაკუთრებით კიდე ხვდები ორი სხვადასხვა ბიჭი და გოგო, სხვადასხვა ასაკი, სხვადასხვა ინტერესები აქვს და აი ამის განაწილება არის ძალიან რთული. ხო და ანაწილებ ცდილობ, აი როგორც შემიძლია ვცდილობ, რა ვიცი, მაგ მომენტები როდესაც მგონია რომ აი არა, ჩემგან აფრი არ გამოვა, იმიტომ რომ აი მგონია რომ იქაც საკმარის არ ვაკეთებ, აქაც საკმარის არ ვაკეთებ. არის მომენტები როცა პირიქით თქვათ მგონია რომ საკმარისი გავაკეთე. ხო, იმიტომ რომ არსებობს არ ვიცი სტერეოტიპია, აი შენ მკითხავ რომ წარმატებული კარიერა და წარმატებული დედა თითქოს ერთად ვერ იარსებებს, ანუ თან არსებობა წარმოუდგენელია, იმიტომ რომ რომელიღაცას აუცილებლად მოაკლდებაო. ეთანხმები? იცი რა, ასე არ მგონია რომ ყველა რეცეპტი ერგება, ანუ ერთი რეცეპტი ერგება ყველას, რა თქმა უნდა, არ მგონია, მაგრამ ვფიქრობ, რომ ზოგადად წარმატებული დედა ბავშვებისთვისაც კარგია, ასე ვთქვათ, როდესაც დედა არის წარმატებული, არის ბედნიერი, ეს კარგად აისახება ბავშვებზე, ასე ვთქვათ. სხვათა შორის ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობ შენ, რომ ბავშვებიო ჩემთვის უდიდესი გამოწვევა და პასუხისმგებლობა არის. ნამდვილად, ყველაზე რთული გამოწვევა ცხოვრებაში, რაც მქონია, მინდა გითხრა პირდაპირ და ყველაზე მეტი მუშაობა ბავშვებს სჭირდებათ. ანუ აი ყველაზე მეტი უნდა იმუშაო როგორც მშობელმა, იმიტომ რომ არასოდეს არ ხარ კმაყოფილი შენი თავით. და იცი რომ ნებისმიერ ვარიანტში რაც არ უნდა, როგორც არ უნდა ეცადო რომ იდეალური იყო, იდეალური ვერ იქნები და არ არსებობს ამის რეცეპტი რომ იყო იდეალური. ესეც არის საინტერესო. უნდა გქონდეს ამის ცდელობა რომ იდეალური იყო. არა, ალბათ, იმიტომ რომ იდეალური რა არის ზოგადად არ ვიცი, ეს რაღაცა პირობითია. ხო, რა თქმა უნდა. ორი ადამიანი, შენ და ნიკა კოჩაროვი, თქვენი ისტორია ყველა საინტერესებს. მე რა თქმა უნდა არ გკითხავთ როგორ დაიწყო. მე მგონი ამაზე უფრო მეტად საინტერესო იქნება. როგორ ფიქრობ, რა ჭირდება ურთიერთობას? იმისთვის რომ იყოს წარმატებული, ბედნიერი, ჰარმონიული. იცი რა არის, აი კიდევ ერთხელ ვიტყვი, გამეორდები, რომ აი არ ვთვლი რომ ერთი რეცეპტი ერგება ყველას და ზოგადად არ მიყვარს ხოლმე ხო იცით რაღაცა დამრიგებლური ტონით, რომ აი ესე უნდა მოიქცე და ეს მოხდება და ჩემი აზრით ურთიერთობას ყველასთან და მით უმეტეს საყვარელ ადამიანთან ჭირდება სიყვარული. ანუ სიყვარული არის მთავარი, ეს არის მთავარი мотиваცია ადამიანის ცხოვრებაში ზოგადად. და თუ არის სიყვარული, ყველაფერს გაუძლებ. შენი და ნიკას ურთიერთობა სამი სიტყვით დაახასიათებ? იცი რა,
ძალიან გამიჭირდება ასე ჩარჩოში ჩასმა, იმიტომ რომ ბევრად მეტია ვიდრე სამი სიტყვა. მოდი ნიკასაც ვკითხოთ და მინდა რომ შემოგვიერთდეს. კარგი, ნიკა, მოდი. ნიკა მოდის თავისი სკამი. სიყვარულზე ვსაუბრობ. კარგი რა. კი. სხვა საქმე არ გაქვს. სიყვარულზე ვსაუბრობ, მუსიკაზეც, მამობაზეც და ყველაფერზეც. მაგრამ სიყვარული დავიწყოთ. ლიკას ვეკითხებოდი, რომ სამი სიტყვით შეგიძლია დაახასიათოთ შენი და ნიკას ურთიერთობა მეთქი და შეძლებ? ძალიან რთული კითხვა. სამი სიტყვით? როგორია თქვენი? მე ვთქვი, რომ უფრო მეტია ვიდრე სამი სიტყვა. ჩარჩოებში ვერ მოვაქცევ. ხო, რაღაცა სამი სიტყვა ძალიან ცოტა. ბავშვი სიტყვები ცოტა. ზოგჯერ სიტყვები ხო არ გამოხატავს იმას, რასაც ვგრძნობთ. ხშირად ასეც ხდება. ურთიერთობას რა ჭირდება მეთქი, მე და ლიკა ამას ვსაუბრობდით და ლიკამ სიყვარულიოდან რა თქმა უნდა ამაში ვერ შევეწინააღმდეგებით, მაგრამ ის აზრიც ხომ არის, რომ ეს სიყვარულს ყველა სხვადასხვანაირად აღიქვამს, ხო? თქვენი თქვა სიყვარულის ისტორია 3 წელს ითვლის და ისეთი აზრიც არსებობს, რომ სიყვარული მხოლოდ რაღაც 3 წელს ცოცხლობს, მერე იწყება რაღაც სხვა ეტაპი და ასე შემდეგ. ურთიერთობას რა ჭირდება? რომ არ გახუნდეს, აი, მგონია ხოლმე რომ ხანდახან იმის დიდი საშიშროებაა, რომ ურთიერთობა უინტერესო გახდეს ბევრი წლის შემდეგ. ხო, რა თქმა უნდა, ხანდახან თავს უნდა დააძალო, თუნდაც რო არ გინდოდეს რაღაცა ესეთი საინტერესო რაღაცები უნდა გააკეთო, გაახარო. და მე როლში შედიხარ. როლში კი არა, შენს მოგწონს მე ხო რა? არა, აი იცი აგ რა უნდა მიიღო, რომ აი ასე უნდა იყოს. ხო. აი ესე არ უნდა მიიღოს. საერთოდ ყველაფერზე ეგრე არის, რაღაც საეგრე რომ მიიღებ, რომ აი მე მეკუთვნის და ეს ასე არის, აი მანდ უკვე იწყება პრობლემები რა. ანუ ყოველთვის უნდა აფასებდე ის რაც გააქვს და ანუ ფაქიზეთ უნდა უყურებდე და ექცეოდე რა. ლიკა, შენ მითხარი ხო რაღაც ფუნქციები გვაქვსო გადანაწილებულიო, მაგალითად ნიკა სამზარეულოში საჭმელს აკეთებსო და მე ჭურჭელს ვეცხავობ. მე მაინტერესებს ურთიერთობას რამდენად ჭირდება და ურთიერთობისთვის რამდენად საჭიროა, სწორედ აი ფუნქციების და მოვალეობების თანაბრად გადანაწილება. მე მგონი მაგიტო გვაქვს აი ურთიერთობა, ზუსტად ვიცით ულაპარაკოთ ვინ რა უნდა გააკეთოს. არა მარტო სამზარეულოში. რაღაცნაირად ერთმანეთის პულსი უნდა გეჭიროთ ალბათ რა, რომ რაღაცნაირად გრძნობდეთ ერთმანეთს, რა ვის რა ჭირდება. ხო, რა კაი ბენდი. ერთს მეტი ჭირდება მეორეს მეორე და ეს რაღაცა გაუცვლი ამ ყველაფერს. და პარალელურად ალბათ ურთიერთობა სულ ფრთხილდები, ხო? ხო რა, მე სულ ეპრანჭები დღემდე ლიკას. ძალიან კარგია. სულ ასე უნდა იყოს მე მგონი. კიდე თან აიცი ასაკიც თავისეს შვება, რომ სხვანაირად უფრთხილდები რაღაცეებს და სხვანაირად აფასებ. ლიკა და მე ვსაუბრობდით ამერიკულ ცხოვრებაზე, მოსკოვიც გავიხსენეთ, როდესაც ლიკა იქ სწავლობდა და შენც გაქვს ეს გამოცდილება, შენ დიდ ბრიტანეთში ცხოვრობდი და ინტერვიუში წავიკითხე შენი და დამამახსოვრდა ეს ფრაზა, ამბობდი, რომ რაც ლონდონიდან ჩამოვედიო, ისევ ლონდონში დაბრუნებაზე ვფიქრობო. და ახლა შეიცვალა შენი ეს დამოკიდებულება. ეს ეთყობა შუალედში ვიყავი ჩამოსული, რაღაც ჩამოვდიოდი რამოდენიმე კვირით ხოლმე და ერთხელ ჩამოვედი და მივხვდი რომ არასდროს აღარ მინდა დაბრუნება ლონდონში. ისე მომეწონა აქ და მივხვდი რომ იქ ვიტანჯები. იმისთან მიუხედავად რომ აქ ვერ ვაკეთებ იმას რასაც იქ ვაკეთებდი მუსიკას რაც შეეხება. ვერაკეთებ რატო? ანუ რა მიზეზს? ნუ არ არის ბაზარი ხო, ნუ ეგ ხო მოძველებული თემაა. იქ კვირაში 3 კონცერტი მქონდა და მაგით ვირჩენდი თავს. ვირჩენდი კი არა, მშვენივრად ცხოვრობდი. და აქ არის, აი მუსიკოსი გქვია, მაგრამ ნუ შეიძლება ეთვა ისე გავიდეს, რომ კონცერტი არ ქონდეს. როგორც მუსიკოსისთვის საინტერესო დროს დაიბადე? ანუ საინტერესო დროა შენთვის დღევანდელობა. იცი რა არის, რა თქმა უნდა, მე არ ვემხობი იმ იდეას, რომ აი 60-იანებში რომ მუსიკა იყო, რა თქმა უნდა, უფრო მომწონს 60-იანებში რომ მუსიკა იყო, მაგრამ ყველა დროს ალბათ მაგას ამბობენ, ალბათ 60-იანებში ამბობენ, რომ აი 20-იანებში რომ მუსიკა იყო. და 50 წელიწადში იტყვიან, რომ აი 2000 ხო, ეხლა მე რო თინეიჯერი ვიყავი 90-იანებში, მამა ჩემი ამბობდა, ეს რა საშინელება არისო და ჩემთვის ეგ არის მთავარი მუსიკა და ხვდები მამაზე რახან დაიწყეთ საუბარი, ვიცი რომ ბევრი გისაუბრიათ, მაგრამ მაინც მინდა ამ თემასაც შევეხო. დათო ევგენიძე და ვალერი კოჩაროვი. თქვენი ბავშვობა მუსიკაში წავიდა, ასე ვთქვათ, მუსიკა იყო ყოველთვის ბავშვობიდან. კი, ჩემთან და დარწმუნებული ვარ ნიკასთანაც, იმიტომ რომ მახსოვს, რომ ჩემთან სახლში აი ახლა ძალიან ორგანულია მე და ნიკასთანაც ცხოვრება, იმიტომ რომ ზუსტად ასე გავიზარდე. სულ ყველგან ინსტრუმენტები იყო, სულ მუსიკა ჟღერდა, მამაჩემ ღამე მუშაობდა თან და მახსოვს, რომ ეს მომენტი იყო, რომ თუ არ მუშაობდა
ის ვერ ვიძინებდი. სიცარიელის გზნობდი. ხო, შეჩვეული ვიყავი ამას რა და ახლაც ასე რომ ოთახში არ უნდა გავიდო, ყველგან ინსტრუმენტია. ნიკა, შენი შვილებიც ხო დაგყავს რეპეტიციებზე? მე მახსოვს ერთხელ ინტერვიუ რო ქონდა ჩვენ, ამაზეც ვისაუბრეთ, რომ მე როგორც დავდიოდიო რეპეტიციებზე, ახლა ჩემი შვილები დამყავს. კი, დამყავს და გახსოვს ერთხელ გადაცემაშიც ვყავდა მოყვანილი და მე გითხარი თუ რაღაცა პიანინოზე დაწერა, მეთქი რაღაცა. კი ბატონო. თქვენ შენ უთხარი რომ შემდეგს რო დაწერ, დაგპატიჟებთ ეთერში. დაწერა და არ და როგორ ჩემთვის და ემზადება რომ აი ხა დაწერს და ყველას ეუნებოდა რომ ეთერში და კოსმო მოეთყობა არ იცოდაო ეთერში რომ შევალთო თორე წამოვიდოდაო. ჩვენ პირობას შევასრულებთ ნიკა. რომ დაწერს გეუბნები ნამდვილად ჩვენი გადაცემის სახელით, როგორც კი მზად იქნება ნაწარმოები მისი, ჩვენ სტუდიაში ველოდებით. აუცილებლად მოვალთ. დედობაზეც საუბრობდით, ლიკამ აღნიშნა, რომ უდიდესი გამოწვევა არისო და უდიდესი პასუხისმგებლობა და რა თქმა უნდა, მეც ვეთანხმები ამას, აი რაც თინა გამიჩნდა, სულ თავში თინა რო გიტრიალებს, სულ ზრუნვის მომენტი და ასე შემდეგ. მამობა რა არის შენთვის? ცირა იგივეა და თან სულ სინდისის კეიჯი ვაგაკ. როგორი რავი ალბათ ყველას აქვს ეგრე არა როგორი ჩემ გარშემო ყოველ შემთხვევაში რასაც უყურებ რომ აი როგორი დედაც არ უნდა იყოს როგორი მამაც არ უნდა იყოს სულ გონია რომ რაღაცას აკლებ შვილებს და არ ხარ ისე საკმარის ვერ აკეთებ რა და აი სულ იტანჯები მაგაში რა როგორ ზრდით თქვენ შვილებს? მე რას გულისხმობ, იცი უფრო კონკრეტულად, აი როგორები გინდათ რომ გამოვიდნენ? აი რა არის ის მთავარი რაღაცა მესიჯი, მოდი ამ სიტყვას ვიტყვი, რასაც აი უდებთ დაბადებიდან. იცი რა არის, ასე როგორი უნდა არ მინდა პირველ რიგში რომ აი ეგ ჩაუდო, რომ აი ასეთი მინდა რომ იყო, არ მინდა რომ რაღაცა მოლოდინები, აი რაღაცნაირი. იცი ადამიანები მინდა რომ უყვარდეთ, ზოგადად ადამიანები უყვარდეთ და რა ვიცი სამყარო უყვარდეთ და რაღაცნაირ ჰარმონიულები იყვნენ სამყაროსთან და სხვა რა ვიცი მათი არჩევანია მე ალბათ ყველაფერში ვეცდები ყოველ შემთხვევაში რომ ყველაფერში გვერდით ვიყო რასაც გადაწყვეტენ თვითონ რა გზასაც აირჩევენ ძალიან მინდა რომ პირველ რიგში დამოუკიდებლები გაიზარდონ აი არ მინდა განსაკუთრებით საქართველოში რაც ხდება 40 წლამდე 50 წლამდე მშობლებთან რო ცხოვრობენ და დამოკიდებული არიან თან მშობლებს აქ მხოლოდ ერთად ცხოვრებაზე არ არის საუბარი ხო რა რა თქმა უნდა ხო აი უნდა ასწავლო ალბათ რომ დამოუკიდებელი იყოს აი უნდა ჩაუდო რაღაცნაირად რომ შეძლოს რომ დამოუკიდებელი იყოს თან ამავდროულად ძალიან რთულია ეხლა წარმოვიდგენი ანუ აი რაღაცას რო გთხოვს და ან ფული არ აქვს როგორ არ უნდა დაეხმარო მაგრამ ნუ აი მგონია რომ რაღაცა თინეიჯერობაში უკვე მუშაობა უნდა დაიწყო. მეც ასე ვფიქრობ, კი. ნიკა როდესაც მუშაობს? ნიკა როდესაც მუშაობს, არ უნდა მიეკარო. არის ეს უკვე ეს სიტუაცია, ხო? არ უნდა მიეკარო. არა, არა, ეგ არც გვილაპარაკი არასდროს. არა, მე ხომ იცის რომ არ უნდა შემოვიდე. ე მაგას ხო ყვებოდი რომ ეს მე გამჯდარი მაქვს, ვიცოდი რომ ამაჩემის ინსტრუმენტს ხელი არ უნდა მოვკიდო მთელი ბავშვობა და რაღაცნაირად ვიცი რომ ადამიანი მუშაობს და მარტო მუსიკაში ასე ხო არ არის, ყველაფერში ასე, როცა ადამიანი მუშაობს, ის თავის რაღაცა სამყაროშია, რაღაცას ქმნის და არ უნდა შეიჭრა იქ. ძალიან დიდი ხო და რაღაცა ერთმანეთის სამყაროებს პატივს ვცემთ. ეგ არის მთავარი და მე გისურვებთ რომ აი ახლა როგორც მითხარით რომ ერთმანეთს ვეპრანჭებითო ძალიან ბევრი წლის მერე სულ ესე გაეპრანჭეთ ერთმანეთს ამის სურვილი გქონდეთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა თქვენ.